მხატვრის შვილები. ეს ესპანელი მხატვრის მარიანო ფორტუნის ნამუშევარია. როგორც ცნობილია, სურათზე მუშაობა მხატვარმა 1874 წელს დაიწყო, თუმცა მალევე გარდაიცვალა და ნამუშევარი დაუსრულებელი დარჩა. როგორც ხედავთ, მხატვარმა სურათზე მისი შვილები, მარია ლუიზა და მარიანო გამოსახა. ბავშვები ნეაპოლის სიახლოვეს, ქალაქ პორტიჩში, ვილა არატაში იაპონურ ბაღში ნებივრობენ. ცნობილია ისიც, რომ ამ ვილაში მხატვრის ოჯახმა 1874 წლის ზაფხული გაატარა. პატარა მარიანო ამ პერიოდში 3 წლის გახლდათ. თავზე მას ნიღაბი უკეთია. მხატვარმა ბავშვის სხეულის ქვედა ნაწილი აბრეშუმის ქსოვილით დაფარა. აქვეა გამოსახული მარია ლუიზა. ზაფხულის სიცხით შეწუხებული პატარა გოგონა გაგრილებას მარავს მეშვეობით ცდილობს. 1950 წელს მხატვრის ვაჟმა, იმ დროისათვის ცნობილმა მხატვარმა და დიზაინერმა მარიანომ ნამუშევარი პრადოს მუზეუმს გადასცა.